მადლობა რომ მოხვედი. ქვეყანაში ბევრი თემა საჭიროებს განსაკუთრებულ ყურადღებას და ვფიქრობ ჩვენი საზოგადოების ინტერესიც არაერთხელ გაღვივებულა. მაგალითად, აი გენდერული დეзинფორმაცია ამ რთული ტერმინებით რო არ ვილაპარაკოთ, აი შეურაცხმყოფელი ტერმინები, მაგალითად, საქართველოს მეხუთე პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის მიმართ, რომელიც არ აღმოჩენილა სიმართლე, ხომ? ბევრი მსგავსი შემთხვევა არის, რაც თქვენმა ორგანიზაციამ, დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტმა მოიკვლიეთ, გაერთიანეთ და საზოგადოებას შესთავაზეთ მზა სახით, რა შეიძლება ახლდეს ქალის აქტიურ პოზიციონირებას საჯარო პოლიტიკაში ან ზოგადად საჯარო სივრცეში, ხო? მიუხედავად იმისა, როგორც საუბრის დასაწყისში ვთქვი, რომ ბევრი რამე არის, რაც ჩვენს თავს დღეს ქვეყანაში ხდება, ესეც არის ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც უნდა ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ არაერთი სწავლება არსებობს, რომელშიც ნათქვამია, რომ როდესაც ქალთა წარმომადგენლობა საჯარო სივრცეში და პოლიტიკაში არის მაღალი, მაშინ ის პოლიტიკა ბევრად უფრო ჰუმანურია, თუ მარტივად რომ ვთქვათ. შესაბამისად, ამიტომ არის მნიშვნელოვანი ქალებს არ ეშინოდეთ, იყვნენ ხმამაღალი, თავიანთი აქტიურობა საზოგადოებრივი სიკეთისთვის იყოს გამოყენებული და არ დაფრთხენ მაგალითად ისეთი მესიჯებით, როგორც არის ფუფალა და ასე ეს ერთ-ერთი ყველაზე ისეთი კულტურული მაგალითია. მოკლედ, პირველ რიგში მინდა რომ ხალხს ვუთხრათ, აი ძალიან მოკლედ, რას მიაგენით ამ კვლევის დროს და რა აზრი აქვს ამ თემაზე საუბარს. რატომ ვლაპარაკობთ დღეს ჩვენ იმაზე, რაც ადამიანს ერთი შეხედვით შეიძლება მოიჩვენოს, რომ რა დროს ესაა. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, ამ თემით დაინტერესებისთვის და ზოგადად ჩვენ უკვე მსოფლიო დღის წესრიგში ვხედავთ, როგორ იყენებენ სხვადასხვა ხელისუფლებები და სხვადასხვა პოლიტიკური ულტრამემარჯვენე ძალები, ასე ქოლგა ტერმინით რომ მოვიხსენიოთ ეს ჯგუფები ერთიანობაში, სიტყვა თვითონ გენდერს და გენდერულ საკითხებს, იქნება ეს რაღაცა ქალთა წინააღმდეგ მიმართული კამპანიები, დეзинფორმაციული მადისკრედიტირებელი შინაარსის თუ სხვა, საკუთარი პოლიტიკური დღის წესრიგის და დღისამინდის შესაქმნელად ამა თუ იმ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოც არ არის გამონაკლისი. რეალურად ჩემი კვლევის ფარგლებში ყველაზე მთავარი რაც გამოიკვეთა ის, რომ როგორც კი აქტიურდებიან ქალები პოლიტიკაში, როგორც კი აქტიურდებიან ქალები საზოგადოებრივ ცხოვრებაში, პატრიარქალური სისტემა, რომელიც რეალურად ჩვენ ყველამ ვიცით, რომ დგას გენდერულ როლებზე, რაღაცა კონკრეტულ მნიშვნელობას და შინაარსს ანიჭებს ქალს და მომენტალურად ჩნდება ეს კამპანიები ამ აქტიური ქალების წინააღმდეგ. რეალურად თავად ეს ოპოზიციონერი ქალებიც ღია ინტერვიუების სახით იქნებოდა ეს თუ ზოგადად მედიაში, ღიად საუბრობენ უკვე იმაზე, რომ ამას აქვს ამ მადისკრედიტირებელ კამპანიებს მათ წინააღმდეგ აქვს ერთადერთი გრძელვადიანი მიზანი, რომ ჩამოაშოროს ეს ქალები პოლიტიკას, ჩაახშოს ქალების ხმა პოლიტიკაში და უბრალოდ გვერდზე გაწიოს ქალები, ხო? ამას ემსახურებოდა იგივე საერთოდ გენდერული კვოტების გაუქმება, მთელი რიგი საკანონმდებლო ინიციატივები ანტიგენდერული, რომელიც ჩვენ მივიღეთ, ხო, ეტაპობრივად. რატომ უნდა ვისაუბროთ ამაზე და რატომ არის საკითხი, ხო? ეს არ ეხება მხოლოდ ქალებს, ხო? ეს პირდაპირ აისახება დემოკრატიის ხარისხზე, მაგალითად, ხო, ქვეყანაში გენდერული თანასწორობის პოლიტიკა, რაც არ უნდა დაარქვან ამას ქალის და კაცის თანასწორობა თუ ასე შემდეგ, ხო, არის ერთ-ერთი განმსაზღვრელი ფაქტორი ქვეყნის დემოკრატიისა და თუ ჩვენ გვაქვს ქვეყანას პრეტენზია დემოკრატიაზე და განვითარებულ სახელმწიფოებთან რიგებში ყოფნაზე, ქალების ჩართულობა პოლიტიკაში, მათ შორის ეკონომიკური თვალსაზრისითაც, ხო, ერთ-ერთი განმსაზღვრელი ფაქტორი და ინდიკატორი. აი, რაც მიპასუხე, ეხლა აქედან გამომდინარე მინდა ორ საკითხზე გავამახვილო ყურადღება ჩვენი აუდიტორიისთვის. ერთი ოპოზიციონერი ქალები ახსენე და შესაბამისად ლოგიკურად აუდიტორია შეიძლება წავიდეს დეპუტატებისკენ, სადაც ბოლო პერიოდში ჩვენ ძალიან აქტიურად გვესმოდა სადღაც ორ ღობეში გაგონილი ლექსიკა. კი ბატონო. მათ შორის თეონა აქუბარდიას წინააღმდეგ და სხვა დეპუტატების წინააღმდეგ. ქალი დეპუტატების. მაშინ, როდესაც საქართველოს პარლამენტი და რომელშიც ასევე გვაქვს გენდერული საბჭო, სპეციალურად იმისთვის, რომ მსგავსი მიმართულებები იყოს მაღალი მგრძნობელობით განხილული, რაც შენ ახლა დაასახელე, ხო? თუ კი პარლამენტში ხდება ასეთი რამ, მაშინ რა აზრი აქვს ახლა ჩვენს მონიტორინგს, შემდგომ მონიტორინგის შედეგად განხილვებს, იმიტომ რომ რეალურად ქვეყნის კანონმდებლობა, სადაც იქმნება და უნდა იყოს დაცული, იქაც ვხედავთ ქალი დეპუტატების წინააღმდეგ შეურაცხმყოფელ დამცინავ უცენზურო ლექსიკას. კი ბატონო. რეალურად ის რომ ბოლო წლების განმავლობაში ხო ჩვენ უკვე მართლა ვიხილეთ რაღაცა საპარლამენტო დონეზე ქალი დეპუტატების წინააღმდეგ მიმართული შეურაცხყოფელი მთელი რიგი ტერმინები ხო ღიად საჯაროდ და უკვე რაღაცა საუბარი იმაზე რომ ეს რაღაც ცალკეულ მედია ჯგუფებში ხდება თუ ასე შემდეგ ზედმეტია და ნამდვილად ეს უკვე რაღაცა პოლიტიკური დღის წესრიგის შემადგენელი ნაწილი გახდა. რეალურად ჩვენ უნდა ვიკვლიოთ და საზოგადოებას მივაწოდოთ ეს ფაქტები ზუსტად იმიტომ რომ რეაქცია რომელიც საზოგადოებისგან მოყვა მათ შორის მათივე ამომრჩევლების მხრიდან ხო ეს არ იყო მხარდამჭერი, ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ არავის ეს არ მოწონებია, ხო? თუნდაც ის რომ რაღაცა მორალური მხარე შეინარჩუნოს ქვეყანამ და მათ შორის საზოგადოებამ, ხო, მათ ყოველდღიურ რეჟიმში ჭირდებათ, რომ მივაწოდოთ ეს ინფორმაცია. კი ბატონო, პარლამენტი ნამდვილად არის მნიშვნელოვანი სახელმწიფო ორგანო, ქმნის კანონებს, თუმცა მას არ აქვს რაღაცა განმსაზღვრელი ფაქტორი საზოგადოებრივი განწყობების თვალსაზრისით და მორალური კუთხით არის მთელი რიგი საკითხები, რაც არ უნდა იცადოს პარლამენტი თავისი ტრიბუნებიდან და აკანონოს, ეს ყოველთვის იქნება მიუღებელი ქართული საზოგადოებისთვის. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, არა აქვს მნიშვნელობა პოლიტიკურ განწყობებს, პოლიტიკურ დამოკიდებულებებს საზოგადოების ამა თუ იმ ნაწილის მხრიდან და მე ნამდვილად მოხარული ვიყავი და ვადევნებდი თვალს, თუ რა განწყობები იყო მედიაში, სხვადასხვა სოციალურ ჯგუფებში, სოციალურ ქსელებში და ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ თვითონაც კი ის ფაქტი, რომ შემდგომ ამ დეპუტატებს, რომლებიც შეურაცხყოფას აყენებდნენ ტრიბუნებიდან, მთელი რიგი ახსნა-განმარტებების გაკეთება მოუწიათ, თავდაცვით რეჟიმში ჩადგნენ, ახსნა-განმარტებები მოუწიათ, ბოდიშებიც კი მოიხადეს და ასეთი არაერთი შემთხვევა იყო და ზუსტად ეს არის ის, რომ საზოგადოებისგან წნეხი იგრძნეს და იგრძნეს ის, რომ ეს არ არის მოსაწონი ამბავი. კიდევ ერთი საკითხი თქვი, რომ საერთაშორისო ტრენდიც შეიძლება იყოს ეს და არ არის აუდიტორიამაც რო იცადოს, რომ მარტო საქართველოში ეს პრობლემა ჩვენ არ გვაქვს, რა თქმა უნდა და საქართველო არ არის გამონაკლისი ან სხვაზე ცუდი. პირიქით ჩვენ ბევრი საამაყო რამე გვაქვს, მაგრამ ის რაც ახლა რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, საამაყო ნამდვილად არ არის. რაც შეეხება მსოფლიო ტრენდებს, მაგალითად, ორი დღის მომხდარია, დასრულებულია გერმანიაში არჩევნები ინტერვიუს ჩაწერის მომენტისთვის, ხო? და ჩვენ ბევრ, მათ შორის ჩვენმა აუდიტორიამაც დარწმუნებული ვარ, იცის, რომ ერთ-ერთი კონკურენტი უნარიანი პარტია ამ არჩევნებზე გერმანიაში იყო ალტერნატივა გერმანიისთვის, AfD, რომელიც იდგა სწორედ არა მხოლოდ LGBTQ თემის უფლებების შეზღუდვაზე, არამედ ზოგადად რადიკალური მემარჯვენე გამონათქვამები, მათ შორის ქალი ქალია, კაცი კაცია, იქაც ცოტა სხვა ინტერპრეტაციით ისმოდა, თუმცა აქვე არსებობს ბექგრაუნდული ინფორმაცია, რომ ხშირად პოლიტიკოსები ამ ყველაფერს ამბობენ იმიტომ, რომ ჩვენ გვინდა ამის გაგონება და არა იმიტომ, რომ თვითონაც ამის სჯერა და ამის დასტური არის სწორედ ამ პარტიის ლიდერი, რომელიც ღიად ლესბოსელია და ეს აუდიტორიამ უნდა იცოდეს. ეს არც ცუდია, არც კარგია, ეს არის ფაქტი. და ფაქტია ისიც, რომ როდესაც პარტია ამბობს, რომ უნდა შეიზღუდოს LGBTQ თემის ლიდერების და LGBTQ თემის წარმომადგენლების უფლებები, ამ დროს მათი ლიდერი აბსოლუტურად სხვაგვარ ცხოვრების წესს ეწევა. რატო ვერ მოვახერხეთ ჩვენ მედიამ სამოქალაქო სექტორმა ხალხთან ახლოს ვყოფილიყავით და რაღაცეები მარტივად გვეთქვა მათთვისაც, რატომ არის ულტრამემარჯვენე ჯგუფები ჩვენზე ეფექტურები კომუნიკაციის დროს? კი ბატონო, აქ ვიტყოდი რამოდენიმე მნიშვნელოვან ფაქტორს გამოვყოფდი, ნამდვილად ეს მემარჯვენე პოპულიზმი უკვე რაღაცა ერთგვარ ტრენდადაც იქცა მსოფლიოში, მიუხედავად იმისა, რომ ღიად ულტრამემარჯვენე პარტია დამარცხდა გერმანიის არჩევნებში, აქვე უნდა ითქვას სამართლიანობისთვის, რომ ყველაზე მაღალი მაჩვენებელი დადეს, რაც კი ქონიათ ხო ბოლო წლების განმავლობაში და ხო, ნუ ეს მიუთითებს იმას, რომ მათი რეიტინგი მზარდია და თუ ამას რაღაცა დროულად არ დაუპირისპირდა მთელი რიგი ოპოზიციური ძალები, მათ შორის გერმანიაში, რომელიც მნიშვნელოვნად ქმნის ამინდს ევროპაში, პოლიტიკურ ამინდს, რა თქმა უნდა, ამას თვითონვეც საუბრობენ ეს პოლიტიკური პარტიები, ღია დისკუსიები ვიხილეთ მედიაში, თვითონვე გაანალიზეს საკუთარი შეცდომები და ასე შემდეგ. ამით იმის თქმა მინდა, რომ ევროპული საზოგადოება განსაკუთრებით პოლიტიკური, ვფიქრობ, რომ თავის თავს ნამდვილად გადაარჩენს, ხო? აქ მთავარი ამბავია, სად ვართ ჩვენ ამ საერთაშორისო რუკაზე და როგორ პოზიციონირებთ საზოგადოება. სამოქალაქო სექტორის ენა სამწუხაროდ, ეხლა ობიექტურები რო ვიყოთ, ნამდვილად ასე რომ ვთქვათ, დაშორებული არის საზოგადოების რაღაცა კონკრეტული ნაწილების message box, რომელზეც ძალიან კარგად მუშაობს მერე ეს პროპაგანდა და პროპაგანდისტული ენა. რატომ არის უფრო ეფექტური? შეიძლება ეს რაღაცა ერთგვარი ილუზიაც იყოს, ხო, გარკვეულწილად და მთლად ესე მასშტაბურად ვერ ვთქვათ, რომ ჩვენ ესე გაცილებით წინ არიან, ან ჩვენზე გაცილებით ეფექტურები არიან, თუმცა მათი პროპაგანდისტული ხერხები ჩვენზე მრავალფეროვანია ნამდვილად. ისინი იყენებენ სხვადასხვა ტიპის სიმულაციებს, ხო, ქმნიან ფოტომანიპულაციებს, ვიდეომანიპულაციებს. არის რაღაცები, რასაც აქეთა მხარე არ იკადრებს, ხო? ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი რაც არის და მეორე, ჩვენ მუშაობთ ამ პროპაგანდის განეიტრალებაზე, ამაში ძალიან დიდ რესურსს ვდებთ, ხო? და დრო ჩვენ წინააღმდეგ მოქმედებს. სანამ ეხლა ჩვენ მკვლევარები დავსხდებით, გავაანალიზებთ ამ კამპანიებს, შევქმნით საპირისპირო ნარატივებს, მივაწოდებთ საზოგადოებას, უკვე ისინი სხვა ახალ პროპაგანდისტულ ნარატივზე მუშაობენ და ავრცელებენ. აქ კიდევ ერთია მედიაწიგნიერების მედეგობა რამდენად ძლიერია და უნარები, ხო, საზოგადოებაში. სამოქალაქო სექტორმა ბევრი აკეთა და გულწრფელად ვამბობ, რომ ვფიქრობ, რომ საკეთებელი კიდევ ბევრი დარჩა, თუმცა ამ მიმართულებით მოგვიწევს ეს გრძელვადიანი პროცესია, ხო, ეს მედიაწიგნიერების უნარებიც არ არის მარტივი. მე სულ იმას ვსაუბრობ, რომ ჩვენ კი არ უნდა ვიყოთ ის აქტორები, რომელიც საზოგადოებას მიაწოდებს ეს მართალია და ეს მცდარი, ეს ფოტომანიპულაცია და არა. პირიქით, ჩვენ უბრალოდ უნდა ვასწავლოთ მათ თავიდანვე და მივცეთ ის უნარები, რომ თვითონ განსაზღვრონ და შემდგომ უკვე სხვებს თავიანთ თემში და თავიანთ საზოგადოების ნაწილში ასწავლონ, ხო? ასე უფრო დაუპირისპირდებით, ვიდრე რაღაცა ცენტრიდან ჩვენ რაღაცები ვაშუქოთ. იგივე მედიაც ამ დღეში ხართ, ჩემი აზრით. კვლევის ბმული იქნება თანდართული ინტერვიუზე, შესაბამისად ყველას ექნება საშუალება, რომ ნახოს უფრო დეტალურად რაზეც ვლაპარაკობთ. ფოტომანიპულაციებზე საუბრობდით, ანუ ძალიან ბევრი საინტერესო ფოტომანიპულაციის მაგალითია მოყვანილი კვლევაში. და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენი კვლევა ყურადღებას უთმობს კესარიას ქეისსაც, ანუ ძალიან დრამატული, ტრაგიკული ამბავი არის მთელი ქართული საზოგადოებისთვის და საინტერესოა, როგორი იყო თქვენი მიგნებები, როდესაც გაანალიზეთ საზოგადოების რეაქცია ამ ტრაგიკული ამბის შემდგომ. ხო, აქ პრინციპში პირველი მნიშვნელოვანი რაც უნდა ითქვას, როგორც კი ჰომოფობიური ფონი გაიზარდა ქართული ოცნების მხრიდან, ამას ძალიან მალე მოყვა ეს ტრაგიკული მკვლელობა, ნამდვილად მკვლელობა, ასე შეგვიძლია დღეს უკვე ვთქვათ, ხო? ეს ასე შევაფასოთ ეს ამბავი. რა თქმა უნდა, საზოგადოებრივი განწყობები არ იყო ამ ფაქტის მიმართ დადებითი, პირიქითაც შემიძლია ვთქვა, საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი თანაუგრძნობდა კესარიას ოჯახის წევრებს და მე ამას ვგულისხმობ ზუსტად ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოება დიდი ხანია ნაკვებია სხვადასხვა ტიპის ირაციონალური შიშებით, ჰომოფობიური განწყობებით და ასე შემდეგ, ადამიანური ფაქტორები ვფიქრობ, რომ მაინც ძალიან მნიშვნელოვანია ასეთ დროს და მე ეს განწყობები დავინახე საზოგადოების, მათ შორის იმ ნაწილში, რომელიც შეიძლება არ იყოს მთლად რაღაცა ლიბერალურ დღესასწრიგზე მორგებული, შეიძლება თავადვე იყვნენ ჰომოფობები და ასე შემდეგ. აქ უბრალოდ მეორე ფაქტორიც არის თვითონ განწყობები კესარიასადმი ინდივიდუალურად როგორი იყო, ხო, როგორ აფასებდნენ მას, როგორ იყო მისდამი ინდივიდუალურად პერსონალური დამოკიდებულებები და ჩვენ ვიცით, რომ მას პერსონალურად საკმაოდ დიდ ნაწილთან და ძალიან ბევრ ადამიანთან ჰქონდა საკმაოდ დადებითი დამოკიდებულებები და ამას ძალიან ღიად აღნიშნავდნენ, ხო? აქ სამწუხაროდ ვერ ვნახეთ იგივე ქართული ოცნების რაღაცა მხარდაჭერა, ჩართულობა, თუნდაც რაღაცა ადამიანურად ამ ტრაგედიის გაზიარების ფაქტები, თუმცა ვნახეთ ოპოზიციური ფლანგის მხარდაჭერა, მხარდაჭერი განცხადებები, მათ დაგმეს ღიად ეს მკვლელობა და ეს ფაქტი. პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილის ესეთი ღია მხარდაჭერაც ვიხილეთ. ეს მიუთითებს ეს ყველაფერი იმას, რომ საზოგადოება იზრდება და ერთადერთი საფრთხე რაც არის, რა თქმა უნდა, არის ეს რაღაცა გარედან ნაკვები ჰომოფობია, რომელიც ერთგვარი პოლიტიკური ინსტრუმენტია ქართული ოცნების ხელში. უბრალოდ ინსტრუმენტია, ესეც შემიძლია ვთქვა, იმიტომ რომ რეალურად ემსახურება მთელი რიგი სოციალური თუ პოლიტიკური პრობლემების გადაფარვას და თუნდაც ის საზოგადოებრივი განწყობების კვლევები, რომელიც არაერთი გვაქვს, ვერსად ვერ ვნახავთ მოწინავე პოზიციაზე, რომ რომელიმე ადამიანი მოქალაქე ფიქრობდეს, რომ აი LGBT თემი არის ნომერ პირველი პრობლემა, ხო, მათ აქვთ მთელი რიგი სოციალური პრობლემები უმუშევრობიდან დაწყებული ასე შემდეგ და რეალურად ეს არ არის საზოგადოების პოლიტიკური დაკვეთა. მათ შორის ამ პრობლემების ჩამონათვალში ახლა აუცილებლად უნდა ითქვას, რომ არის ერთ-ერთი უამინდობასთან გამკლავება, რომელიც დღეის ჩანს, რომ აბსოლუტურად მომზადებელია სახელმწიფო ინსტრუმენტები და ინსტიტუტები იმისთვის, რომ დიდ თოვლობას და მართლა დიდ თოვლობა გაუმკლავდეს ისე, რომ ადამიანური მსხვერპლი არ მოყვეს, რაც საუბედუროდ უკვე გვაქვს სახეზე. საუბრის დასასრულს მინდა კიდევ კვლევას დავუბრუნდეთ, იმიტომ რომ კვლევის პერიოდი ემთხვევა წინასაარჩევნო პერიოდს. შესაბამისად, კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ხდება პოლიტიკურად აქტიური ქალების აღქმა წინასაარჩევნო პერიოდში და მეორეს მხრივ მათ წინააღმდეგ გამოყენებული ტყუილები, რამდენად აისახებოდა. მათზე, რამდენად ახდენდა მათზე ზეგავლენას. ისედაც ვერ დავიკვეხნით დიდი აქტიური ქალთა წარმომადგენლობით აქტიურ პოლიტიკაში, ხო? და ის თითო ოროლა გამორჩეული პოლიტიკურად აქტიური ქალიც წინასაარჩევნოდ აქტიური სამიზნე გამხდარა. როგორი არის თქვენი დაკვირვება და აღქმა? რა გავლენა მოახდინა? ვფიქრობ, რომ ხა მათ საქმიანობაზე ესე უშუალოდ შეიძლება ეს არ ჩანდეს და ისეთი ხილვადი არ იყოს ეს გავლენები, იმიტომ რომ ნამდვილად ის ერთი ორი თითზე ჩამოსათვლილი ქალი, რომელიც არის დღეს პოლიტიკაში, ვფიქრობ, რომ სრულიად იაზრებს იმ პასუხისმგებლობას, რაც აკისრიათ, ენთუზიაზმით სავსენი არიან და ჩვენ ვნახეთ, რომ ისინი პირიქით უფრო და უფრო ძლიერდებოდნენ, უფრო და უფრო ხმამაღლა საუბრობდნენ და ასე შემდეგ. ეხა პერსონალურად სახელდაგვარებს არ ჩამოვთვლი, ხო? თუმცა ამ ყველაფრის უკან მაინც ვფიქრობ, რომ დგას მთელი რიგი საკითხები. შეიძლება ეს იყოს რაღაც ადამიანურ დონეზე, სხვადასხვა ტიპის შიშები მათ შორის მათ ოჯახის წევრებზე, როგორ აისახება ეს ბინძური ენა, ეს ბინძური პროპაგანდა. ხო, ამაზე სიღრმისეული ინტერვიუების ფარგლებში მისაუბრია მათთან და ამას აღნიშნავენ ცალკეულ ერთი-ერთზე ინტერვიუებში, ხო? თუმცა ეს რა თქმა უნდა ესეთი ხილვადი არ არის მათ პოლიტიკურ ცხოვრებაში და ცხოვრებაზე ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ ეს შეიძლება ესე გაგრძელდეს, ხო? ხა წინასაარჩევნო პერიოდი მაინც ქაოტური პერიოდია, მაინც სრულ მობილიზაციას გულისხმობს, მათ შორის რაღაცა პარტიულ აქტივიზმს და საქმიანობას, სადაც მაინც მარტო არ ხარ, არ გრძნობ თავს, რომ მარტო ხარ ინდივიდუალურ დონეზე და შენს უკან მთელი რიგი რესურსები არის პოლიტიკური და საზოგადოებრივიც მათ შორის, ხო, მხარდაჭერის თვალსაზრისით, მაგრამ ერთი-ერთზე ალბათ ვფიქრობ, რომ თითოეული მათგანი ამაზე ფიქრობს, ამას განიცდის, ვინაიდან ჩვენ მაინც ისეთი საზოგადოება ვართ, სადაც ქალს გაკისრებენ კონკრეტულ მოვალეობებს, როლს და ვფიქრობ, რომ რაღაცა ეს მუდმივი აქცენტირება ქალი პოლიტიკოსების წინააღმდეგ, რაღაცა ჩაცმულობის სტილიდან დაწყებული, ვიზუალით დამთავრებული, რაღაცა ეიჯიზმი, ხო, ეხა სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ რაღაცა ისეთი ტერმინები იყო მის ასაკთანაც დაკავშირებითაც კი გამოყენებული, ეხა საზოგადოებას არ ვაკადრებ ამ ტერმინების გამეორებას. არ რაც მაგალითად გიორგი ვოლსკის შემთხვევაში არ გვსმენია. არ გვსმენია, ხო, მაგალითად, ხო, ასე რომ ვთქვათ და ასე შემდეგ, ხო, რა თქმა უნდა, ამის ატანა და რაღაცა ერთი-ერთზე როცა ხარ ამ ყველაფერთან შეგუება და ამის მიღებლობა არა აქვს არც ერთ მათგანს დარწმუნებული ვარ. თუმცა ვფიქრობ, რომ ამას არ აჩვენებენ და ზუსტად ამიტო არიან ისინი ძლიერები, რომ ამ ტიპის საზოგადოებაში, როგორიც ჩვენ ვართ, იმ ტიპის კამპანიების წინააღმდეგ, რა კამპანიების წინააღმდეგაც დადგნენ ეს ქალები, მაინც ინარჩუნებენ მხნეობას, ძალას და ხმას პირველ რიგში, რომ შესძინონ ის შინაარსი ქართულ პოლიტიკას, რასაც ვფიქრობ, რომ მხოლოდ ქალები ახერხებენ დღეს წარმატებით. სალომე ზურაბიშვილი არის ყველაზე მთავარი ერთ-ერთი სამიზნე ახლა ქართული ოცნების მხრიდან და მასთან დაახლოებული პარტიების მხრიდან, თუმცა იყო პერიოდი, როდესაც ის იყო ოპოზიციის კრიტიკის აქტიური აქტიური სამიზნე და მაშინ ჩვენ ვხედავდით, რომ ოპოზიცია იყო ერთ-ერთი გენდერულად ისეთი არასასიამოვნო, მადისკრედიტირებელი ენის გამომყენებელი, ანუ რასაც ახლა აკეთებს ქართული ოცნება, იყო პერიოდი, როდესაც სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ აკეთებდა ოპოზიცია. ვიცი, რომ კვლევის გაგრძელება ერთგვარი მეორე ეტაპი იქნება და იმედი მაქვს, რომ იმასაც მოუყვებით შემდგომ მიგნებებს საზოგადოებას, იმიტომ რომ ყოველთვის მაინც ალბათ ძალიან საინტერესოა ამ საინფორმაციო ოპერაციების თავდასხმების და შეტევების შედეგები როგორ ითარგმნება საკუთრივ საზოგადოების გავლენაზე. რამდენად აქვს მართლა დიდი გავლენა და თუ კი აქვს, ჩვენ რითი ვპასუხობთ და რითი ვუპირისპირდებით. მადლობა, იმედი მაქვს, რომ ეს კვლევის მეორე ნაწილი უკვე ინდივიდუალურ საკითხებსაც და პერსონალურ გამოცდილებებს წამოწევს წინ, ვინაიდან პირველი ნაწილი კვლევის მაინც უფრო მედია საკითხებს იკვლევდა და სოციალურ ქსელებში გავრცელებულ რაღაცა ნარატივებს და კამპანიებს ქალთა წინააღმდეგ განსაკუთრებით და მეორე ნაწილი უკვე სიღრმისეული ინტერვიუების საკითხია და ვფიქრობ, რომ პერსონალურ გამოცდილებებს და განწყობებს უკვე კარგად ასახავს და მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ დაინტერესებისთვის ამ თემით. და ძალიან მოკლედ ბოლოს გამახსენდა, რომ მანამდეც მინდოდა მეთქვა, სალომე ზურაბიშვილი არის ყველაზე მთავარი ერთ-ერთი სამიზნე ახლა ქართული ოცნების მხრიდან და მასთან დაახლოებული პარტიების მხრიდან, თუმცა იყო პერიოდი, როდესაც ის იყო ოპოზიციის კრიტიკის აქტიური სამიზნე და მაშინ ჩვენ ვხედავდით, რომ ოპოზიცია იყო ერთ-ერთი გენდერულად ისეთი არასასიამოვნო, მადისკრედიტირებელი ენის გამომყენებელი, ანუ რასაც ახლა აკეთებს ქართული ოცნება, იყო პერიოდი, როდესაც სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ აკეთებდა ოპოზიცია.. ამ მაღაროში 235 მეტრის სიღრმეზე ბევრი უკრაინელი ქალი ახალ გზას გადის. ოლენა მაღაროელებს ეგებება. ის მუშებისა და ტვირთის გადაადგილებაზეა პასუხისმგებელი. По объявлению прочитала. ვნახე განცხადება, რომ მუშებს ეძებდნენ, დავურეკე და მოვედი. Ну, как бы так попала на шахту. ოლენა აქ წელიწადნახევარია მუშაობს. Чтобы немножко поднять настроение. საკუთარი თავისა და სხვა მაღაროელების გასამხნევებლად ეს მხიარული სურათები დავხატე. როდესაც დაღლილი მაღაროელები ცვლიდან ბრუნდებიან, მათ უყურებენ და ეღიმებათ. Уставшие они. ლიფტიდან ნასტია გვირაბის სიღრმეში თავის სამუშაო ადგილისკენ მიდის. Лебедка. Нет. ის საბაგირო ვაგონს მართავს, რომელსაც მაღაროელები კიდევ უფრო ქვემოთ, უშუალოდ მაღაროში ჩაჰყავს. Родственники, конечно, в шоке, потому ნათესავები გაოგნდნენ, რადგან ადრე მიწის ქვეშ მხოლოდ კაცები მუშაობდნენ, მაგრამ ქვეყანაში ვითარებიდან გამომდინარე, როგორც შეგვიძლია ვეხმარებით. Мы помогаем, как можем. რუსეთის სრულმასშტაბიანმა ომმა უკრაინის მაღაროებში მუშახელის ნაკლებობა გამოიწვია. მამაკაცების სამხედრო მობილიზაციის ფონზე კერძო კომპანია დიტეკი, რომელიც დნიპროში მაღაროებს ფლობს, მუშახელის დრამატული ნაკლებობის წინაშე აღმოჩნდა. До 22 року на підприємствах ДТЕК «Енерго» наших шахтарів. 2022 წლამდე DTEK-ის მაღაროებში დაახლოებით 20,000 ადამიანი მუშაობდა. ამ დროისთვის 3500 ადამიანი უკრაინის შეიარაღებულ ძალებშია. ეს მთელი ერთი მაღაროს თანამშრომელთა რაოდენობის ტოლფასია. Ну, ціла шахта в цілому людей, яка, ну, знаходиться зараз на передовій. კომპანიამ ქალების მიღება 2022 წლის ზაფხულში დაიწყო, მას შემდეგ, რაც უკრაინის პარლამენტმა მძიმე და სახიფათო მიწისქვეშა სამუშაოებზე ქალების მუშაობის აკრძალვა დროებით შეაჩერა. Ми проаналізували робочі місця, які ми можемо. გამოვყავით სამსახურები, რომელიც ქალებისთვის მიმზიდველი უნდა ყოფილიყო და დავგეგმეთ, როგორ უნდა მოგვემზადებინა ისინი. ახალი სპეციალობების შექმნას დაახლოებით სამი თვე დასჭირდა. ასევე მიზნად დავისახეთ ქალები физიკურად მძიმე სამუშაოებში არ ჩაგვერთო. За все ставили таку задачу, щоб не залучати на важкі якісь там умови праці. ქალები სატრანსპორტო საშუალებებს მართავენ, მაღაროელები სამუშაო ადგილებზე მიჰყავთ, ჰაერის ხარისხს ამოწმებენ და ოლენას მსგავსად სარემონტო სამუშაოებსაც ასრულებენ. დღეს კონვეიერს გორგოლაჭები გამოუცვალეთ, ეს მოვხსენით, ხედავთ რა მდგომარეობაშია და ახალი დავაყენეთ. ქალები ამ სამუშაო ადგილებს ავსებენ, ხოლო კაცები მაღაროს სხვა მონაკვეთზე გადაჰყავთ, სადაც სამუშაო უფრო სახიფათოა და ფიზიკურ ძალას მოითხოვს. На данный момент я керую лебідкою. ჯალამბარს ვმართავ, რომელსაც გვირაბ გამყვანების მიერ ამოღებული ქვის მასა გადააქვს. ეს ძნელი სულაც არ არის, ეს მანქანას ამოძრავებს. Зовсім не складно, це як керування машиною. ირინა ამბობს, რომ მისი სამსახური სტაბილური და კარგად ანაზღაურებადია. ამბობს, რომ ეს საშუალებას აძლევს უკრაინის ენერგოსტაბილურობაში თავისი წვლილი შეიტანოს. Ну, якщо чесно, გულწრფელი რომ ვიყო, ომი რომ არ ყოფილიყო, ამ სამსახურს არ ავირჩევდი, მაგრამ ამ წუთს ყველა უკრაინელი ცდილობს ჩვენს გამარჯვებას დაეხმაროს. намагається щось зробити для своєї держави, для того, щоб підтримати нашу перемогу. ბევრი კაცი მაღაროელი იჰორის მსგავსად ამ დახმარებას მიესალმება. Було мало людей. სრულმასშტაბიანი ომის დასაწყისში მიყოლებით ორ ცვლაში მუშაობა გვიწევდა. ახლა განრიგი უკეთესია. მე სტერეოტიპულად ვფიქრობდი, მაგრამ ახლა ვხედავ, რომ ქალები მაღაროში დიდებულად მუშაობენ. დიტეკის თანახმად, კომპანიის მაღაროებში ახლა 550 ქალი მუშაობს..